მოგესალმებით ბიტ გოგა TV-ზე. სოფონი ჟარაძე სოციალურ ქსელში აქტიურობას არკარგავს და მუდამ ყურადღების ცენტრშია. ასევე დიდი პოპულარობით სარგებლობს პატარა ელის მარიაც, რომელიც მისი და მიხეილ სააკაშვილის საერთო შვილია. წლების განმავლობაში მომღერალი ექს-პრეზიდენტთან ურთიერთობას მალავდა და ყოველთვის ამბობდა, რომ შეყვარებულია, მაგრამ არა ცნობილ პიროვნებაზე. მოგვიანებით საცხოვრებლად ამერიკაში გადავიდა, პერიოდულად აქვეყნებდა საჩუქრების ფოტოებს, რომელიც საყვარელი მამაკაცისგან ჰქონდა საჩუქრად, თუმცა ვინაობას და ორსულობასაც კი მალავდა. ახლა კი წლების შემდეგ სოციალურ ქსელში ვრცელდება სოფონი ჟარაძის ახალი ფოტო უცნობ მამაკაცთან ერთად, რომელიც სავარაუდოდ მისი ახალი რჩეულია. Madloba quradghebisatvis gaaziaret video da daelodet siakhlebs Goga TV-ze.